შენან შენი ახლობელი ფსიქოლოგიური კრიზისის წინაშე ხართ. სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ფუნქციონირებს კრიზისული ფსიქოლოგიური დახმარების ცხელი ხაზი 2-911-000, სადაც პროფესიონალები უფასოდ გაგიწევენ კრიზისულ ფსიქოლოგიურ დახმარებას და ფსიქოსაგანმანათლებლო კონსულტაციებს პროფესიული სატელეფონო ფსიქოლოგიური მომსახურების მეშვეობით. ცხელი ხაზი უფასოა და ფუნქციონირებს ყოველ დღე 10-დან 18 საათამდე. კონფიდენციალურობა დაცულია. უბრალოდ დარეკე 2-911-000. საუბარი ცვლის ცხოვრებას.